გამარჯობა მეგობრებო, მოგესალმებით ყველას, კეთილი იყოს თქვენი მოგზაურობა ჩემს YouTube არხზე. ესე იგი, დღეს ჩვენ გერმანულ ენაში, დღევანდელ გაკვეთაზე ჩვენ უნდა ვისწავლოთ კუთვნილებითი ნაცვალსახელები, ოღონდ დღეს ჩვენ ვისწავლით ამ ნაცვალსახელებს აკუზატივში. რადგან წინა გაკვეთაზე ჩვენ ვისწავლეთ უკვე კუთვნილებითი ნაცვალსახელები, ოღონდ ჩვენ წინა გაკვეთაზე ვისწავლეთ ეს ნაცვალსახელები ნომინატივში. და დღეს ჩვენ ვისწავლით აკუზატივში ამ ნაცვალსახელებს. ესე იგი, სანამ მოდით გადავალთ ნაცვალსახელებსა და ვისწავლით ნაცვალსახელებს აკუზატივში, მანამდე გავიხსენოთ თუ რა არის აკუზატივი. აკუზატივი ეს არის წინადადების პირდაპირი ობიექტი. ჩვენ რა თქმა უნდა აკუზატივზე გვაქვს გაკვეთილები. ანუ აქამდე რამდენიმეჯერ გვისაუბრია აკუზატივზე, მაგრამ მაინც გავიხსენოთ, რომ აკუზატივი ეს არის წინადადების პირდაპირი ობიექტი. და რაც შეეხება არტიკლებს, თუ გახსოვთ არტიკლები, ესე იგი ჩვენ გვაქვს სამი არტიკლი, ხო? მამრობით სქესის არტიკლი, ეს არის დეა, მდედრობით სქესის არტიკლი, ეს არის დი და საშუალო სქესის არტიკლი, ეს არის დას. სამი არტიკლი გვაქვს, ოღონდ მხოლობითში. მხოლობითში გვაქვს სამი არტიკლი, სამი სქესი, მრავლობითში ვიცით რომ როდესაც არსებითი სახელი გადადის მრავლობითში და არის მრავლობითში, მაშინ ყველა არსებითი სახელს წინ აქვს დი არტიკლი. ანუ დი ეს არის მრავლობითის არტიკლი დი. და ეს არტიკლები რა თქმა უნდა ნომინატივში. აკუზატივში თუ გახსოვთ, აკუზატივში ჩვენ ადრე ვისწავლეთ, რომ მხოლოდ და მხოლოდ იცვლება მამრობითი სქესის არტიკლი. ანუ მამრობითი სქესის დეა, მამრობითი სქესის არტიკლი დეა აკუზატივში შეიცვლება და გახდება დენ. აკუზატივში დანარჩენები არ იცვლება, ანუ არც მდედრობითი არ იცვლება, ისევ დი და არც საშუალო, ესეც ისევ იქნება დას. და არც მრავლობითი, ესეც იქნება დი აკუზატივში. ესე იგი, აკუზატივში ჩვენი არტიკლებია დენ, რომელიც არის მამრობითი სქესი, დი, მდედრობითი სქესი, და საშუალო სქესი და რაც შეეხება მრავლობითს, ესეც არის დი. ახლა რაც შეეხება კუთვნილებით ნაცვალსახელებს. ესე იგი, ჩვენ თუ გახსოვთ წინა გაკვეთაზე ვისწავლეთ კუთვნილებით ნაცვალსახელების ორი ფორმა და მე იმაზე ვისაუბრეთ თუ რატომ აქვს ამას ორი ფორმა, ვისაუბრეთ რომ მამრობით და საშუალო სქესის არსებით სახელთან ერთი ფორმა უნდა გამოვიყენოთ, მდედრობით სქესის არსებით სახელებთან და მრავლობითში კიდევ მეორე ფორმა უნდა გამოვიყენოთ. მაგრამ ნახეთ რა ხდება აკუზატივში, რადგან იცვლება მამრობით სქესის არტიკლი, ხო? მამრობით სქესთან რა კუთვნილებითი ნაცვალსახელებიც უნდა გამოვიყენოთ, ესეც შეიცვლება აკუზატივში. ანუ ახლა უკვე კუთვნილებითი ნაცვალსახელების სამი ფორმა უნდა ვისწავლოთ აკუზატივში. ერთი იქნება მამრობითის, ანუ მამრობითთან რაც უნდა გამოვიყენოთ, მეორე იქნება საშუალოსთან რაც უნდა გამოვიყენოთ და მესამე იქნება მდედრობით სქესთან და ასევე მრავლობითში რაც უნდა გამოვიყენოთ. მოდით დავიწყოთ მამრობით სქესით, რადგან მამრობითი სქესი იცვლება. ესე იგი, ნახეთ, როდესაც არსებითი სახელი არის აკუზატივში და მის წინ უნდა გამოვიყენოთ, ესე იგი, არსებითი სახელი არის აკუზატივში და ეს არსებითი სახელი არის მამრობითი სქესის არსებითი სახელი, მაგალითად, აი ავიღოთ Der Hund, ძაღლი. Der Hund არის მამრობითი სქესის არსებითი სახელი, ხო? ეს აკუზატივში გახდება den Hund. Den Hund გახდება აკუზატივში, მაგრამ ასევე მოდით ავიღოთ ჩემი ძაღლი როგორ არის გერმანულად? Mein Hund, ხო? Mein Hund, ჩემი ძაღლი. რადგან ძაღლი მამრობითი სქესის არსებითი სახელია, მასთან mein უნდა გამოვიყენოთ, მაგრამ ეს ნომინატივში რა თქმა უნდა. Mein Hund, ჩემი ძაღლი ეს ნომინატივში. აკუზატივში ხო შეიცვლება ახლა კუთვნილებით ნაცვალსახელი. Mein შეიცვლება. ნახეთ რა იქნება. კუთვნილებით ნაცვალსახელებს აკუზატივში დაემატება n. რადგან მამრობითი სქესის არტიკლს დააკვირდით, აკუზატივში მამრობითი სქესის არტიკლი ეს არის den. n-ზე ბოლოვდება, ხო? აი, იგივე ის n დაემატება ახლა კუთვნილებით ნაცვალსახელებს და ყველას დაემატება n. ახლა ნახეთ როგორ ფორმას მიიღებს. ანუ mein Hund, ანუ ჩემი ძაღლი, აკუზატივში გახდება meinen Hund. Meinen Hund. Meinen, ესე იგი აკუზატივში მამრობითი სქესის არსებით სახელებთან უნდა გამოვიყენოთ meinen ჩემი, deinen შენი, მისი როგორ იქნება? Seinen მისი, აქ მამრობით და საშუალო სქესია, an ihren მისი, აქ კი მდედრობით სქესია. Unseren ჩვენი, euren თქვენი, რომელიც არის მრავლობითი, ihren მათი და ასევე გვაქვს ihren თქვენი, რომელიც არის თავაზიანი ფორმა.
კიდევ ერთხელ, ესე იგი, აკუზატივში მამრობითი სქესის არსებით სახელებთან გამოიყენება აი ეს კუთვნილებითი ნაცვალსახელები. meinen, deinen, seinen, ihren, unseren, euren, ihren, ihren. მაგალითად, meinen Hund, deinen Hund, რადგან Hund არის მამრობითი სქესის არსებითი სახელი, ამიტომაც მის წინ გამოვიყენეთ meinen Hund, deinen Hund, seinen Hund, ihren Hund, unseren Hund, euren Hund, ihren Hund, ihren Hund. აი ასე. მაგალითად ნახეთ, ich liebe meinen Hund, მე მიყვარს ჩემი ძაღლი. Ich liebe, მე მიყვარს meinen Hund, ჩემი ძაღლი. ამ შემთხვევაში meinen Hund არის წინადადების პირდაპირი ობიექტი, ანუ ჩემი ძაღლი, ეს ფრაზა არის წინადადების პირდაპირი ობიექტი, ამიტომაც არის აკუზატივში meinen Hund. Ich liebe meinen Hund. ესე იგი, აკუზატივში მამრობითი სქესის არსებით სახელებთან აი ეს კუთვნილებითი ნაცვალსახელები უნდა გამოვიყენოთ. რაც შეეხება საშუალო სქესის არსებით სახელებთან. საშუალო სქესის არსებით სახელებთან ისევ ის ფორმა გამოიყენება, რაც ნომინატივში იყო. ანუ mein, ჩემი, dein, შენი, sein, მისი, an, ihr, მისი, unser, ჩვენი, euer, თქვენი, ihr, მათი, an, ihr, თქვენი, რომელიც არის თავაზიანი ფორმა. ეს ჩვენ ნომინატივში, ანუ წინა გავკვეთილზეც ვისწავლეთ. საშუალო სქესის არსებით სახელებთან იქაც ეს ფორმა გამოიყენებოდა, რადგან არ იცვლება აკუზატივში, იგივე ფორმას ვიყენებ. რაც შეეხება მდედრობითი სქესის არსებით სახელებთან, ვიცით რომ ამ შემთხვევაში კუთვნილებით ნაცვალსახელებს დაემატება e და მე წინა გაკვეთილზე თქვენ გითხარით რომ ეს კიდევ რით შეგიძლიათ მეთქი და იმახსოვროთ იმით რომ მდედრობითი სქესის არტიკლი, ასევე მრავლობითის არტიკლი ორივე მეთქი e-ზე ბოლოვდება და ამიტომაც აქაც კუთვნილებით ნაცვალსახელებს e ემატება. ანუ როდესაც მდედრობითი სქესის არსებით სახელებთან ვიყენებთ უკვე კუთვნილებით ნაცვალსახელს, უნდა გამოვიყენოთ meine, deine, seine, an ihre, unsere, eure, ihre, ასევე როდესაც არსებითი სახელი არის მრავლობითში, ისევ ეს ფორმა უნდა გამოვიყენოთ, ანუ meine, deine, seine, ihre, unsere, eure, ihre. ესე იგი, აკუზატივში უკვე ჩვენ ვისწავლეთ სამი ფორმა, კუთვნილებითი ნაცვალსახელის სამი ფორმა. პირველი ყველა ბოლოვდება n-ზე, რა ფორმაც უნდა გამოვიყენოთ მამრობითი სქესის არსების სახელებთან. მეორე ფორმა mein, dein, ეს იგივე ფორმა, რაც ჩვენ ვისწავლეთ ნომინატივში, საშუალო სქესის არსების სახელებთან გამოიყენება და მესამე ფორმა, რომელიც e-ზე ბოლოვდება, meine, deine, seine და ასე შემდეგ. ეს ფორმა კი მდედრობითი სქესის არსების სახელებთან და ასევე როდესაც არსებითი სახელი არის მრავლობითში, იმ არსებით სახელებთან გამოიყენება. მაგალითად, der Vater, mama, მამრობითი სქესის არსებითი სახელია, მამა ჩემი არის mein Vater და აკუზატივში ეს იქნება meinen Vater, რადგან Vater არის მამრობითი სქესის არსებითი სახელი, mein ამას დაემატება n, რადგან აკუზატივშია და გახდება meinen Vater. მამა შენი იქნება deinen Vater, მამამისი იქნება seinen Vater, an ihren Vater. მამა ჩვენი იქნება unseren Vater და ასე შემდეგ. მაგალითად, აი das Kind, შვილი, საშუალო სქესია, ამასთან ისევ ჩემი შვილი, mein Kind, აკუზატივშიც ისევ mein Kind იქნება. mein Kind, ჩემი შვილი, dein Kind, შენი შვილი, sein Kind, მისი შვილი. არ იცვლება ეს და რაც შეეხება მაგალითად die Mutter, დედა ჩემი ხომ არის meine Mutter, აკუზატივშიც ისევ ეს იქნება, რადგან აკუზატივში არც მდედრობითი სქესი არ იცვლება, იქნება meine Mutter, დედა ჩემი, deine Mutter, დედა შენი და ასე შემდეგ. შემდეგ მაგალითად die Kinder, შვილები, მრავლობითშია ეს, მრავლობითშიც ვიცით რომ გამოიყენება meine, deine და ასე შემდეგ, არც აკუზატივში არ შეიცვლება, ანუ აკუზატივშიც იგივე უნდა გამოვიყენოთ meine Kinder, ჩემი შვილები, deine Kinder, შენი შვილები, seine Kinder, მისი შვილები და ასე შემდეგ.